როდესაც კორუფციაზე და სახელმწიფო ბიუჯეტის მითვისებაზე საუბრობთ, სააკაშვილთან ერთად ყოველთვის გვახსენდება ოლიგარქი კეზერაშვილი, რომელიც მოპარული მილიონებით ახლა რადიკალურ ოპოზიციას და მედიას აფინანსებს. თავად კი ლონდონში ფეშენებელურ სახლში ცხოვრობს, რომელიც ათეულობით მილიონი ღირს, ვიდრე ქვეყნიდან გაიქცეოდა წაგებული ომის მინისტრმა ფული ქართული ჯარის ძარცვითა და ბიზნესის რეკეტით დააგროვა. საერთაშორისო და ადგილობრივი პრესა ხშირად წერდა იარაღით უკანონო ვაჭრობის დანაშაულებრივ სქემაში მის როლზე. ბიუჯეტსაც პირადი მიზნებისთვის იყენებდა. გაქცევის შემდეგ კი თაღლითობას ევროპის მასშტაბით მიჰყო ხელი. ათასობით პენსიონერი დატოვა ლუკმა პურის გარეშე. კოლცენტრების სკანდალზე ახლა მსოფლიო საუბრობს. იმედის კვირამ გაარკვია, რომ კეზერაშვილი მხოლოდ ევროპელ პენსიონერებს არ ძარცვავდა. ოლიგარქმა მომავალი მსოფლიო პანდემიის დროს წართვა ათასობით ადამიანს და მისი თაღლითური სქემა განსაკუთრებული მასშტაბებით ამუშავდა სწორედ პანდემიის დროს. დაზარალებულები ექსკლუზიურად ლონდონში და სევილიაში, იმედის კვირამ ჩაწერა ძალიან ხმაურიან და სკანდალურ რეპორტაჟს ნახავთ ახლა. ბრიტანეთი, ესპანეთი, გერმანია, ავსტრია, საფრანგეთი, ნიდერლანდები, შვედეთი, დანია, ნორვეგია, იტალია. დავით კეზერაშვილი პენსიონერებს მთელი ევროპის მასშტაბით ძარცვავს. სააკაშვილის ხელისუფლების ხაზინადარი და ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის ლიდერი წინასწარ დაგეგმილი თაღლითობის სქემით აღარიბებს პენსიონერებს. ადამიანებს, რომლებიც წლები აგროვებდნენ დანაზოგს, მშვიდი სიბერისთვის უკანასკნელ ცენტამდე ძარცვავს. პენსიაზე ნაადრევად 60 წლის ასაკში გავედი. ასე არ გეგმავდი, მაგრამ COVID პანდემიის პერიოდი იყო და შესაბამისად სამსახურში აღარ დავდიოდით. ყოველთვის მაინტერესებდა საფონდო ბირჟა, იმასაც ხვდებოდი, რომ დანაზოგი უნდა გამეკეთებინა. მაინტერესებდა ისიც, გამომივიდოდა თუ არა ვაჭრობა საფონდო ბირჟებზე. სწორედ ამ დროს ნახე ონლაინ განცხადება და დავინტერესდი, რადგან ზუსტად იმას მთავაზობდნენ, რასაც მე ვეძებდი. მითხრეს, რომ ანგარიშის გახსნა მინიმალური შენატანით $250 შემეძლო. პერსონალური მენეჯერი ყოველდღე მირეკავდა და მირჩევდა მეტი მოგებისთვის რა, როგორ და რა დროს გამეკეთებინა. მარცხნებდა, რომ დიდი მოგების მისაღებად ინვესტიცია ყოველდღიურად გამეზარდა. იმედის კვირის რესპონდენტი კეზერაშვილის კოლცენტრების ერთ-ერთი მსხვერპლია. მას ლონდონში ხვდებით. დაზარალებულ ქალბატონს კამერებთან იდენტიფიცირება არ სურს. იხსენებს ყველა დეტალს, თუ როგორ მოპარეს თაღლითებმა 27000 ფუნტი სტერლინგი. ბუნებრივია ვეკითხებით, როგორი იყო სქემა, რომლის საშუალებითაც ეგრეთ წოდებული კოლცენტრის თანამშრომლებმა მისი დანაზოგი მიითვისეს. მისი მონათხრობით დაგარწმუნებთ, რომ კრიმინალური სინდიკატის ყველა რგოლი გაწვრთნილი და დატრეინინგებულია. 27000 ფუნტამდე დავკარგე. ამ თაღის ყველაზე დიდი ნაწილი კი კომპანიასთან ურთიერთობის ბოლო პერიოდში, როდესაც ყველაფერი ჩამადებინეს. ბოლო კვირას ძალიან დიდი დანაკარგი მქონდა და ვიფიქრე, ამ საქმეში კარგი არ ვარ მეთქი. თან უკვე უკმაყოფილო ვიყავი ჩემი პერსონალური მენეჯერი და ვიფიქრე, მოდი დარჩენილ 8000 ფუნტს გამოვიტან და ანგარიშს დავხურავ მეთქი. თუმცა ეს იყო მაშინ, როცა კომპანია უკვე აღარ არსებობდა. აღარავინ პასუხობდა ჩემ მეილებს, არც ჩემი პერსონალური მენეჯერი არ პასუხობდა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა მან აღარ უპასუხა ჩემ ზარს. ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა მას შემდეგ, რაც მივხვდი, რომ თაღლითური გეგმის ნაწილი აღმოჩნდი. ეს ყველაფერი ჩემ დაბადების დღეზე გავიგე, როცა მე 61 წლის გავხდი. შინაგანად ვიგრძენი, რომ ძალიან ავად გავხდი. ჩემი ცუდად ყოფნა გაგრძელდა ძალიან დიდხანს. გრძნობდა და თავს გრძნობდი ძალიან დამცირებულად. თვეების განმავლობაში შოკში ვიყავი, არავის ვეკონტაქტებოდი. მხოლოდ ჩემმა ბანკმა და რამდენიმე საფინანსო ორგანიზაციამ იცოდა, რა გადამხდა. ისეთი სტრესის ქვეშ ვიყავი, რომ სამედიცინო ცენტრში ყოველდღე მივდიოდი, მეშინოდა რაღაც არ დამართნოდა. ნერვიულობის ფონზე სერიოზული შფოთვები დამეწყო. იმდენად განადგურებული ვიყავი, რომ 18 თვე დამჭირდა ეს ვინმესთვის მეთქვა. იმ ყოლაფრის მერე იმდენად დამცირებულად გრძნობდი თავს, რომ ვერასოდეს წარმოვიდგენდი, თუ ჩემი საყვარელი ადამიანების ნდობას და მხარდაჭერას ისე ვიგრძნობდი. ამდენი დრო გავიდა და ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა ისე რთულია. დაზარალებულ ქალბატონთან ინტერვიუ ლონდონში, ჩელსიში დავით კეზერაშვილის 18 მილიონ ფუნტიანი საცხოვრებელი სახლიდან რამდენიმე კილომეტრში იწერება.
დაზარალებულს ვეკითხებით, რა სეტყოდა ადამიანს, ვინც მას წლების ნაგროვების საპენსიო დანაზოგი მოპარა. არც კი ვიცი, რა სვეტყოდი, ან რა უნდა უთხრა მე მათ. ამ ადამიანის მისამართი, რომ მოეცათ, შემიძლია დაზუსტებით გითხრათ, რომ იგი მისი საცხოვრებელი სახლის ფანჯრიდან გადმოვარდებოდა. რა უნდა უთხრა ადამიანს, რომელსაც არ აქვს მორალი და თანაგრძნობა, მას არ აქვს გრძნობები. ჩემი აზრით, მე არაფერს ვეტყვი. ამ ყველაფერზე საკადრის პასუხს ადრე თუ გვიან მოსამართლე გასცემს. სიმართლე რომ გითხრათ, ის ფაქტი, რომ ამ საქმეში ქართველები არიან გარეული, ჩემთვის დიდად არაფერს ნიშნავს. ეს იყო საერთაშორისო დონეზე მოწყობილი თაღლითური გეგმა. თუმცა იმ ფაქტმა ნამდვილად დამშოკა, როცა გავიგე, რომ ზოგიერთი მათგანი საქართველოს ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენელი იყო. შოკირებული ვიყავი და ვფიქრობდი, რომ ადამიანი, რომელსაც ამხელა ძალაუფლება და კონტროლი ჰქონდა ქვეყანაში, აღმოჩნდა ასეთი არასამართლიანი. მათ არანაირი მორალი არ გააჩნიათ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ქურდავენ სხვებს. გაოცებული ვიყავი იმ გამოძიებით, რაც ჩატარდა და იმედი მქონდა, რომ შედეგი დაიდებოდა, თუმცა იმედგაცრუებული დარჩი, როცა აღმოაჩინე, რომ ეს გამოძიება არ გაგრძელდა დიდი ბრიტანეთის საახსრულებო კანონით. ვფიქრობ, რომ ამ ადამიანებმა პასუხი უნდა აგონ იმის გამო, რაც ჩაიდინეს. რაც უფრო მალე მოხდება, ეს მით უფრო უკეთესია ყველასთვის. ყველა იმ ადამიანის მადლიერი ვარ, ვინც ამ საქმეშია ჩართული და ყოველდღიურ რეჟიმში იძიებს ამ ამბავს. მე იმდენად იმედგაცრუებული ვიყავი, რომ ვერაფერს ვერ შვებოდი. ერთადერთი, რასაც ვაკეთებდი, იყო ის, რომ სოციალურ ქსელებში ცუდ შეფასებას უწევდი ამ კომპანიას. ახლა ისევ მომეცა იმის იმედი, რომ ამ ყველაფერს შესაბამისი პასუხი გაეცემა, იმიტომ რომ კარგი ადამიანები ჩაერთნენ ამ საქმეში, რომელთაც ესმით ჩემი და ბევრი სხვა დაზარალებულის. ისინი ყოველდღე მუშაობენ იმაზე, რომ ამ საქმის ორგანიზატორებმა პასუხი აგონ სამართლისა და ჩვენ წინაშე. სქემა ასეთია. თაღლითები მსხვერპლს მობილურ ტელეფონზე ეგრეთ წოდებული call center-ებიდან უკავშირდებიან. მათ წინას არიციან დაახლოებით რა თანხა გააჩნია კონკრეტულ პენსიონერს საბანკო ანგარიშზე. ატყუებენ, რომ არარსებულ ბირჟაზე, რომელიც რეალურად მათივე შექმნილი ფეიკ ვერსიაა, მცირედი ინვესტიციით მილიონს აშოვნინებენ. ყველაფერი პატარა შენატანით $250 იწყება. მსხვერპლი თვალს ადევნებს გამდიდრების ყალბ პროცესს, ექმნება შთაბეჭდილება, რომ ინვესტიცია ამართლებს. სინამდვილეში კი ყალბ ვებგვერდზე არარსებული აქციების ფასი იზრდება. სწორედ აქ დგება გადამწყვეტი მომენტი, როდესაც პენსიონერი იჯერებს, რომ ეგრეთ წოდებული კონსულტანტი მის მატერიალურ კეთილდღეობის გაუმჯობესებაზე ზრუნავს, მას არწმუნებენ, რომ მთელი დანაზოგის ინვესტიცია მოახდინოს. თუ დაზარალებული სატყუარა სამოეგო, ანგარიზზე დანაზოგის განულების შემდეგ თაღლითები ქრებიან, კომუნიკაცია წყდება, საკონტაქტო ნომერი უქმდება, საბანკო ანგარიშებიდან კი ფული უკვალოდ ქრება. თაღლითური გეგმის შემქმნელები ზოგადად არ ჩანან ხოლმე. ისინი არიან ადამიანები, რომლებიც ამას აორგანიზებენ, თუმცა რეალურად შემდეგში მათი დამხმარეები ახორციელებენ ამას. ჩვენ იმ ადამიანებსაც მივაკვლიეთ, რომლებიც ეხმარებოდნენ ამ თაღლითური გეგმის განხორციელებას. რამდენიმე ეჭვმიტანილიც ჰყავს, რომლებიც ამ სქემიდან შემოსულ თანხებს ათეთრებდნენ. ჩვენ ვიცით რამდენიმე ადამიანი, რომლებიც გამოიკვეთდნენ ამ საქმეში, რომლებიც ამზადებდნენ ამ მასშტაბურ თაღლითურ სქემას. ჩვენ გვაქვს დამადასტურებელი მტკიცებულებები, რომლის მიხედვითაც დასტურდება, რომ საქართველოს მოქალაქეები არიან ამ საქმეში გარეულები. სამწუხაროდ, მე ვერ დაგისახელებთ ამ ადამიანების სახელებს და გვარებს, რადგან ეს არის გამოძიება, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს პოლიციის მიერ მთელი ევროპის მასშტაბით. შესაბამისად, მე არ მაქვს უფლება გითხრათ მეტი დეტალი. ესპანეთი იმედის გვირა კიდევ ერთ დაზარალებულს უკავშირდება. ისტორია ერთ-ერთ შემთხვევა ბრიტანელი პენსიონერის მონაყოლს. სქემა იდენტურია, ანალოგიური შედეგით. მამაკაცი მოტყუებული და გაბანკროტებული რჩება. შემომთავაზეს და მეწყო ვაჭრობა მინიმალური თანხით 100 ევროთი. დავრეგისტრირდი. ითხოვდნენ და შევიყვანეთ ჩემი სახელი, გვარი, მეილი და ტელეფონი. ამის შემდეგ ტელეფონის ჩემს პირად ნომერზე დამიკავშირდნენ ევერეფიქსიდან. აღმოჩნდა, რომ ეს კომპანია იდგა იმ პლატფორმის უკან და მათ უკვე ჰქონდა ჩემი სრული პერსონალური მონაცემები. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ვენდე ევერეფიქს, ის იყო, რომ ეს კომპანია იყო საფეხბურთო გუნდ სევილიას სპონსორი. ეს ჩემთვის იყო გარანტია იმის, რომ კომპანია სანდო და ლეგალური იყო. ეს იყო გარანტია ჩემთვის, რომ მე თუ ჩავდებდი ამ პლატფორმაზე ფულს, არაფერი მოხდებოდა. როგორც კი ამდენი ფული ჩავრიცხე, მომენტალურად გაქრა ეს ხალხი. მანამდე თუ გაუჩერებლად მირეკავდნენ, ერთ წამში აორთქლდნენ. არ პასუხობდნენ ტელეფონზე, არ იყო არანაირი კომუნიკაცია. თან არ შეგვეძლო ოფისში დარეკვა და კომპანიასთან დაკავშირება. მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანთან შეგვეძლო კონტაქტი, ვინც გვირეკავდა, ანუ ეგრეთ წოდებულ პერსონალურ მენეჯერთან. ასევე არ ჰქონდათ მისამართი და ოფისი ფიზიკურად. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, ამ კომპანიამ ადამიანები მხოლოდ ესპანეთში არ დააზარალა.
მთელი მსოფლიოდან შემოდიოდა ზარები, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებიდან, კოლუმბიიდან, საფრანგეთიდან, თუმცა ჩემი ადვოკატები და უფლებამოსილებით მათ ვერ დავეხმარებოდი. ეს ხალხი რომ დამიკავშირდა, მაშინ მივხვდი, რომ მხოლოდ მე არ ვარ გაბრიყვებული და ძალიან ბევრმა დაკარგა ფული. მათ შორის ძალიან ბევრი ადამიანია მთელი ესპანეთის მასშტაბით. საერთო ჯამში ჩემმა ჩარიცხვებმა შეადგინა 22000 ევრო, ანუ მხოლოდ მე 22000 ევრო დავკარგე. მთელი ეს თანხა დავკარგე 30 დღეში. ჩემს გარშემო არიან ადამიანები, რომლებაც 3, 8, 15, 24000 დაკარგეს, მაგრამ დაზარალებულების რიცხვი ძალიან დიდია და საერთო ჯამში ზარალი უზარმაზარია. სხვადასხვა თაღლითური კომპანიები მილტონ ჯგუფის შემადგენლობაში შედიოდნენ. ევერეფექსსა და მილტონის მნიშვნელოვან ტექ კომპანიებში უფროს რგოლს გურამ გოგეშულთან ერთად რატი ჭელიძე წარმოადგენს. ჭელიძე კეზერაშვილის საიმედო ბიზნეს პარტნიორია. ის მართავდა ბიზნესებს საქართველოსა და უკრაინაში. მის ფლობელობაშია სწრაფი ონლაინ სესხების კომპანია სისილოუნი, რომელიც მოქმედებდა საქართველოში, ესპანეთსა და უკრაინაში. ჭელიძე უკრაინაში თავს ახლაც კარგად გრძნობს და ამ სკანდალის ფონზე უკრაინაში BTA ბანკის საკონტროლო პაკეტის შეძენასაც გეგმავს. საერთაშორისო სკანდალში გახვევის მიუხედავად, უკრაინის ანტიმონოპოლიურმა სამსახურმა მას წილების შესყიდვის უფლება 2023 წელს მისცა. ჭელიძე უკრაინის ხელისუფლების ნდობით სარგებლობს. პერიოდულად მედიაში ჩნდება მასზე პოზიტიური სტატიები. მას ადგილობრივი გამოცემები შვიდ დიად ბანკირს შორისაც მოიხსენიებენ. იმედი კეზერაშვილისა და მისი ბიზნეს პარტნიორების თაღლითურ სქემებზე ქართულ მაყურებელს წლებია უყობა. მსოფლიოს მასშტაბით კი საიდუმლოს ფარდა ბრიტანეთის საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ახადა. კიევში მილტონ ჯგუფის ოფისის შენობის მფლობელი საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრია. BBC-ის ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით, სწორედ კეზერაშვილი დგას ინტერნაციონალური დანაშაულებრივი სქემის სათავეში. მას კონცენტრები ჰქონდა საქართველოში, უკრაინასა და აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებში. ქართველი და გერმანელი სამართალდამცველების ჩატარებული ერთობლივი საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საქართველოს დედაქალაქში არსებული ოფისები დაიხურა, დამნაშავეები პასუხისგებაში მიეცნენ. ოლიგარქი კეზერაშვილის კოლცენტრების ოფისებმა კი ჩვენი წყაროს ინფორმაციით ახლა ალბანეთსა და სერბეთში გადაინაცვლა. კეზერაშვილის თანამზრახველები ასევე არიან დავით თოდუა, იოსებ მგელაძე და მაიკლ ბენიმინი. საერთო ჯამში წლების განმავლობაში კონტინენტზე მოტყუებულია 10,000-ობით პენსიონერი. თაღლითური გზით კი მოპოვებულია მილიარდ დოლარზე მეტი. We spoke to a number of victims in the UK. ჩვენ ვესაუბრეთ დაზარალებულებს დიდ ბრიტანეთში და ასევე ევროპის ქვეყნებში, რომლებმაც წარადგინეს მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდა მათი ამ თაღლითურ სქემაში ჩართვა. ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ევროპული ქვეყნების სამართალდამცავებთან, რომ შევაგროვოთ ყველანაირი მტკიცებულებები და გავუზიაროთ გამოძიების შედეგები ერთმანეთს, რადგან ეს თაღლითური სქემა არის ძალიან დიდი და მოიცავს სრულად ევროპას. ეს არის კომპლექსური. ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო თაღლითურ სქემაზე და ძალიან რთულია ზუსტი რიცხვის დასახელება, თუმცა დარწმუნებით მინდა გითხრათ, რომ საუბარია მილიონებზე. მხოლოდ დიდ ბრიტანეთში დაფიქსირდა 100 მილიონ ფუნტზე მეტი დანაკარგი ამ სქემით. ჩვენ ვესაუბრებით ევროპელ კოლეგებს, რომლებიც ადასტურებენ, რომ ევროპაში დანაკარგი ამ თანხაზე ბევრად დიდია. პანდემიის დროს, როდესაც ყველაფერი გაჩერდა, აღარ მქონდა სამსახური და ეს თანხა უნდა ყოფილიყო ჩემი ყოველდღიური საჭმლის და ყოფისთვის. თან შოკი იყო ისიც, რომ 30 დღეში გაქრა ყველაფერი, ანუ მთელი კაპიტალი, რაც ჰქონდა, ქრება და შენი ცხოვრება სრულად იცვლება. ასეთ საქმეს თუ იწყებ, უნდა იყოს უფრო მეტად კონტროლირებადი და სანდო. თუ რომელიმე ქვეყანაში შედიხარ სამუშაოდ, უნდა იყოს ეს ლეგალური და ხალხს ფული არ უნდა დააკარგვინო, რადგან ეს არის ხალხი, რომელიც პატიოსანი შრომით აგროვებდა თავის დანაზოგს და ამ დანაზოგით ჰქონდა მომავლის იმედი. და როდესაც ასეთ თანხას კარგავ, გამოდის, რომ კარგავ ცხოვრებას, კარგავ საჭმლის ფულს, კარგავ გადასახადების გადახდის უნარს, ვერიხდი გაზის, წყლის, ელექტროენერგიის გადასახადს და ნელ-ნელა გეზღუდება მთლიანად ცხოვრება. რჩებით სარიელი, არ გაქვს შესაძლებლობა გადაიხადო იპოთეკა და მშვიდად ვეღარ იძინებ. BBC-ის საგამოძიებო რეპორტაჟის მიხედვით, სწორედ დავით კეზერაშვილი არეკლამებდა თაღლითურ სავაჭრო პლატფორმებს თავის პერსონალურ ანგარიშებზე სოციალურ მედიაში. ბიზნეს სოციალურ ქსელ LinkedIn-ზე ის თავის ანგარის ფაქტობრივად მხოლოდ მილტონთან დაკავშირებული კომპანიების ვაკანსიების რეკლამირებისთვის და პოსტების გასაზიერებლად იყენებს. კეზერაშვილს ეკუთვნოდა პროგრამული უზრუნველყოფისთვის მიწოდებული ტექნოლოგიური ფირმები, სადაც პოლიციამ რეიდი მოაწყო ნოემბერში. მას ასევე ეკუთვნის საოფისე შენობა თბილისში, სადაც განთავსებული იყო ზოგიერთი ასეთივე ტექნოლოგიური კომპანია.
მისი კომპანია Infinity VC ფლობდა იმ კომპანიების ბრენდებს, ვებსაიტებს და დომეინებს, რომლებიც უზრუნველყოფდნენ სავაჭრო პლატფორმის ტექნოლოგიას თაღლითობისთვის. კეზერაშვილს ეკუთვნის შენობა კიევში, რომელშიც ფუნქციონირებდა თაღლითური კოლცენტრი EverFX-ი. საინტერესოა, რომ ეს კომპანია პოზიტიური იმიჯის მოსაპოვებლად და სავარაუდოდ ფულის გასათეთრებლად ერთი პერიოდი ესპანური საფეხბურთო გრანდის სევილიას გენერალური სპონსორიც იყო. წაგებული ომის მინისტრი, რომელიც პოსტიდან წასვლის შემდეგ უეცრად გახდა მილიარდერი და ბიზნესები ქართული ჯარის ძარცვისა და ბიზნესის ტერორის გზით დაგროვებული ფულით დაიწყო, ყველა ამ ბრალდებას უარყოფს. ოლიგარქი კეზერაშვილი მტკიცებულებების მიუხედავად უარს ამბობს ისეთ ავტორიტეტულ მედიასთან კომენტარსა თუ განმარტებაზე, როგორიც BBC-ა. Hi. I'm a journalist. I'd like to speak with David Kezerashvili. Is he available? He's not available. Okay. Thank you very much. Okay. Bye-bye. ცხადია, ქვეყნიდან გაქცეულმა ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა უცხოელი ჟურნალისტის სტუმრობისა და საგამოძიებო რეპორტაჟის მომზადების შესახებ ყველაფერი კარგად იცოდა. ამიტომ მასზე მომზადებული ფილმის ეთერში გასვლამდე ერთი თვით ადრე თავისივე ტელეკომპანიის ეთერში გამოჩნდა და ყველაფერი წინასწარ უარყო. საქართველოს პატარა ქვეყანა, ყველას იცნობს, მე ბევრნაირ ადამიანებს ვიცნობ და არ ნიშნავს, რომ პასუხისმგებელი ვარ ყველაფერზე, რაც შეიძლება ხდებოდეს ამ ადამიანების ირგვლივ, ან ამაში ჩართული ვარ. ის რომ ოლიგარქი კეზერაშვილი, რომელიც საქართველოში მსჯავრდებულია სახელმწიფო ფინანსების 5 მილიონი ევროს მითვისების ბრალდებით, ახლა ევროპელი პენსიონერების თანხების მითვისებით არის დაკავებული. ნაძარცვი ფულით კი საქართველოში რადიკალურ ოპოზიციას აფინანსებს. ეს ის რადიკალური ოპოზიცია, რომელსაც ევროპელი პენსიონერებისთვის მოპარული თანხების პირადი და პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება უხერხულობას საერთოდ არ უქმნის.